მოგესალმებით ძმდება, როგორც ხარ, ისე დაბრუნდა ჩვენი პოდკასტი პირდაპირ ეთერში არა, მაგრამ როგორც არის, სამწუხაროდ ორ ადამიანს გვიწევს წაყვანა, მე ვარ წამყვანი და სტუმარი არის ჩვენი შოთიკო ნოზაძე. თანაწამყვანი. ჩემი თანაწამყვანი სამწუხაროდ დაეძინა. მე არ მინდა რომ ვიფიქრო ის რომ კიდია ეს პოდკასტი და მაგიტო დაიძინა. არა მგონი აბაროძე მთელი ცხოვრება სულ სტროიში უნდა იყოს რომ არ დაეძინოს რომ ჩემი სალაპარაკო არ გახდეს. თუმცა ადამიანები ვართ ყველა, მე რო 5 წუთი ვაგვიანებდი, ზუსტად 1 საათია ველოდებით გიორგი კალატოს, ათში ურეკავდა და 5 შავდა. ეგონა რომ პრობლემებში იყო, ჩვენ დაურეკეთ მის მოხარშულ ძმას, მის ლუდის მეგობარს, პათოლოგ გუნდიშას, თითქმის ყველას ჩამოურეკეთ და ბოლოს ლუკა კალატოზი შედის ოთახში და ხმაის ფსეთი. კალა ადე. და ის გამოსცირებული თიშავდა. აჩიკოს უთიშავდა ტელეფონს, იმიტომ რომ ეძინა და ძილი ესვინა. შოთიკოსთან მაგ შეკითხვა. მოდი ყრეობაზე აღარ ვილაპარაკოთ. შეკითხვა მაქვს ერთი. მიკროფონში. ბიჭო, შეიძლება დაღლილია ბიჭი რაღაცა საქმეები აქვს. ცოტა წინ მოდი. მე მგონია რომ 39 წლის კაცი არ უნდა გადაყვერო, ამე დაგეძინოს. არა მგონია რომ ეგ სწორი იყო. შეკითხვა მაქვს შოთიკოსთან, როგორ შეაფასებდი კალას ამ საქციელს? რა თუ გქონია ესეთი მსგავსი შემთხვევა? გაოგნებული ადამიანს ეჩქარებოდა, შეხვედრაზე იყო, რომელზეც რაღაცა ფინანსური ამბავი იწყებოდა, ფაქტურად დაკარგა. კალას გადასახდელია ეს თანხა. ახლა კალას გადასახდელია შემოძმა, არ ნერვიულობ. გააჩნია როგორ მიუდგებით ამ საკითხს. რა ადამიანები ვართ, ხდება ხოლმე ესეთ სიტუაციები. გავიგეთ, მაგრამ როცა ესეთი დამოკიდებულება გაქვს სამსახურის მიმართ, ვფიქრობ, რომ ძალიან ცუდია რა. აი დაჟე ადამიანი გირდებით სად და ხარ წერთ გადაცემას რა არის? რა პონტია თო, მაგრამ რა? ხდება ხოლმე რა. სალამი მეგობარო. რავი, თუ გინდა მოდი ეხა მოვიდა კალას დაეძინა და კაროში რა. სუდად. კაი, მოდი. ეგრევე რა შემოვიდა ეს კაცი, რავი, ყავა, ჩაი. ბიჭო, დავით, ყავა, შოთკო ყავა. ზღვაზე ვარ? მიდი, ხა ჩემს ცოცხლებს გავწ. ბიჭო, რა? ძინავს კიდე ძინავს ვარ. ხმები როგორ აქვს ახლა რა ხმები? ვილოტი შალმიშაც ვერ მოასწრო, ბიჭო. კაც როგორ ეჩქარები? ბოდიში. დედასპიცა ვარ. მე ხმას ავიღებ და არც არ ბოდიში მართლა. შემთხვევაა რა. შეგინდეთ. არა, კალა ვის არ მოსწონს. მოჭრილი მაქვს თავი. რეიცი, არასდროს სხვა შორის არ დამიგიანია მე დაძინების გამო. ამის ყვაში ჩემი მტერი ჩავარდაო, ხო იცი, ეგ თემაა. ნეტა, მეც ავთხოვ რომ ვინმე რომ მირეკავს და მე სხვათა შორის დიდად არ გაულანძღი ხარ რა. კალა, რატომ ითიშავდი? რატომ ითიშავდი? გითიშავდი? რო გირეკავდი? 3 გავუწევ. არ არსებობს. კი, 2 ზარი გამოდიოდა თიშავდი. ხადაო? მეც მომსწრება. user busy იწერებოდა რა. ჩვენ გვაქვს ჩანაწერები, შერასტროსაც იზახთი დარეკვის დროს ამათ მახუშ. ბიჭო, არ მახსოვს. შენ ლუკამ გაგაღვიძა იმენა? ხო, ლუკამ მასკან ეგრევე, ანუ კარო გააღო და ეგრევე გამეღვიძა და. შეიძლება ძილში თიშავდა. მოდი შევეშოთ ამ თემას. რა მოხდა გუშინ ღამე რომ მოგვიყვა? გუშინ ღამე რა ხდებოდა? ისევ ბოზებში ხავი? ან ხო გითხარი, გვაგზლის ხალხი დაგყვავს. ეხა მართლა მოვყვები. ხანს გაგაძრობს ბიჭო, რას გიზავს? გუშინ ხა ორშაბათობა გქონდა ტრადიციულად. ტატუ არ იყო. მალე დავამთავრეთ თან. ანუ არანაირი რაღაცა გადაცდომა არ ყოფილა. მოვედი სახლში. სადაც 3-ზე დავწექი რა ჩემთვის ის არის. ნორმა, ანუ მაგის ბრალი არ არის. და 4-ზე გამეღვიძა. ოპა. ეზოში ვიღაცები კეიფობდნენ. ღამის 4 საათს. სიზმარს ვიყვები თუ? არა. კეიფობდნენ. ბიჭო, და თვალები არიან, განგრეული თვალები არიან თან, გახვიდე. რავი, იჩხუბო რა უეჭველი რა. ბიჭო, იმაში ერთხელ კიდე ჩამეძინა, მერე ყვირილი დაიწყეს, კიდე გამეღვიძა. არ გახვედი ბავშვს ძინავს, ლუკა არ მოიყარე. ბიჭო, ეგ სადღაც ვიფიქრე ეგეც. არ მეორე ვარიანტია, ჩახვედი, გააგრძელე. რო გავიდა გარეთ, ცოტნე დახვდა. ახალ მეგობრებთან ერთად. თქვენთან მერე რაღაც ხო იცი ის ქონდა, ფაზები ქონდა რა. მერე შენ გეინაცვალე და 4-ვე ერთ ჩახუტებული თუ რაღაცა. თან ვერავინ ვერ ვიცანი შეჩემ, ანუ ვიღაცა ეზოს ტიპი მაინც ყოფილიყო. და ისისაა რომ მეორე ჩამეძინა თუ რაღაცა და ბიჭო ვიღაცა ხალი გამოუვარდა რა, არ ვიცი ვინ და მაგის ყვირილმა გამაღვიძა მერე. კი გახდა 8-9 საათი იყო უკვე და მაღვიძა რა მეყენა 12-ზე. მაგრამ ეთყობა 12-ზე საკაიფოდ დაგეძინა. ეთყობა იმას ვაკეთებდი რა. დარეკა ალბათ. როგორც მე მითიშავდი. ვაკეთებდი და ალბათ აჩიკოს
დარეკილის მეგონა რომ მაგვიძარა იყო და ან პროსტ არ მახსოვს მართლა. ეგეთ რაღაც არ მომსვლე 2 საათის ნუზისთვის დამეჭირა. დება გიო, შემთხვევაა, კაცო. ბიჭო, აი ძალიან ბოდიში მართლა. აი მაგიტო უნდა გქონდეს კერძო სახლი რომ მეზობლებმა არ შეგაწუხონ რა. ხო და წავალი მხის სახლს აღარ გავიგო შენი ხუმრობები რა. წავალ გამოვიკეტები, არც არავის შემაწუხებს. ცუთხელსანზე ხეს ვაპირებ მიყვარს მეთქი გამოვაკრა თქო მანქანაში და აი ხალხმა აბგალასახლია თუ ხის რაღაცები ცეცხლმაქრი და რაღაცებს მიწერდა. არა, ხის სახლი სუდია როგორ გონია შენ? კარგია, გააჩნია ხის სახლს. როგორი იქნება ის? ანტიცეცხლიანი დამუშავება. არა, ეს ამბობს რომ დამწრობის მიმართ აქვს მიდრეკილებაო და მაგრამ ხო არსებობს რაღაც აღებავები, რომელიც ამის შეღებილი არ არის. ანტიცეცხლიანი. ეს არის ფიჭვი, რომელიც ერთი პროცო უნდა და სამ გოჩიო და სიჭკის კაროკები როჩება. რა შენ თან ანთებდი ბუხარ ჩემს სახლში აფერი მოსვლია შვენივრად. ისე მე მომწონს ხის სახლები მომწონს. არა, ძალიან კაია. იაფიჭდება ეკოლოგიურად სუფთა და ძალიან კაია მართლა. ხალხისთვისაც კარგია და ის უყურებ ქსიამოვნებს და განისვენებს სუნთქავსო. აი რაცა დაუჯერებელი იყოს ჭრაჭუნზე ვყდები მართლა. მოგწონს, აი რომ დადიხარ და სახლი ანუ მოძრავ სახლი. ხო აი ეგ რაც არ უნდა იყოს. კალა, შენი სახლი ჭრაჭუნობს და დრო უნდა მაგას. ნუ ხაიქ ხანდახან გაწვიმები რო იყო. ცოტა ჩაიწია. ხანდახან იცის რაღაცებმა. ეგ ჭრაჭუნზე გეტყვი რა. აი ხო არის რომ აი წყლის ხმაც ქსიამოვნებს რაღაცა პერიოდი რა. აი 4 მეზობელს ჯობია ყველა ვარიანტი. თვალოთ. მეზობელი მაინც იყოს შეჩემო. ვიღაცა უცხო ეს ჭრაჭუნი ეს სისტემატიურად მე მგონი ცოტა არა, სისტემატიურად ხო, კი. მე მგონია რომ ნერვების პრობლემა გაქვთ ორივეს. არა, მე მაქვს კი ნერვების პრობლემა. ბიჭო, და ჭრაჭუნს რო ვიზერას ამბობ, შეჩემო ფეხს არ აჩერებ, იმ ყველა კომენტარი მაგაზია. გეტყვი რატო რა მე დავაკვირდი შენ. რამეს რო არ ვაკეთებ, აი რომ ვზივარ. მინდა რომ ეხა ეს პოდკასტი რო იყოს, რომ დავდიოდეთ თან და აი მიკროფონი მეკეთოს. აი ძალიან მშვიდად ვიქნებოდი რა. ანუ რაღაცას გინდა რომ ვაკეთებ. ხო, რა. ეს არ არის ნერვოზული სხვათა შორის. ეს ჩვეულებრივ ის არის პრივიჩკა რა. ხო, მაგრამ ამ დოზით რას საკეთებს? ეს ხომ. აი მე მაგალითად გადავიდებ ხომ ფეხზე და აი ეს ამას აქანავებს რა, ეს ფეხი უნდა ვაქანო. აქანავებს ხომ. ზოგადად. მე მინდა უცებ ფეხა ახალ გაგვიძებულზე კი. ბიჭო, გუში ნახე რაღაცა პუბლიცისტური გამოცემა იყო იატაკ ქვეშეთიდან. ერთ ფურცელზე ეწერა ჩუმად გამოდისო. იქ ეწერა რომ მანიუ მურღულია წერსო რომ მე ბუნჩულა ბიჭები არ მომწონსო თუ რაღაცა და შენი ფოტო იყო რა. მერე ბიჭო მე რა არის, მაგრამ მე გაინტერესებს. მე ვფიქრობ, კაკიას ბრალი არის ეს ყველაფერი. ბაცუცის ამბავი? შეგა რომ ბაცუცი გამოძერწა. კაკიას არ გონია რომ გამოძერწა. მას გონია რომ მე გამოძერწა ბაცუცი, იმიტომ რომ მომიხდაცა. ხო, აი შენ და ვახო ბოლოთაშვილმა ყვითელი პრესის ხალხმა თავი დამანებით. აგერ სუმარი ყავს. შოთიკო, დავითა. გენაცვალე. დავით ჯიქუარა, რა ფუნქცია დაამატე პოდკასტ. ხო და ბაცუცი კი არა და შენთანაც ხო იყო იქ სერიალში რა? ვინ არ ვიცი. ამას რაღაც გორის დილის რაღაც რო იყო რა. კალა ხო იყო ხომ? კალა როგორ არის? ცოლის ნაყიდი გუნდის მწვრთნელი. ჩემი მწვრთნელი არა, მენეჯერი. მაგაცი იყო. ეს მაგაცი. ანუ ამას ჩემთვის შიქხო არა გაქვს ნათქვამი აქვს სერიალზე. შენ ნაცემი ყავხარ ხო? პრინციპში დაახი ხო, აი ბაზარი არა, ნაცემი არ ვიცით ეხა იქ ნაცემი. მე ვერბალური კომუნიკაცია მქონდა. გამოწება იყო. ხო და იქაც ეგეთი კლეროლი ქონდა. რა მაგრა თამაშობს იმაში. ბუთქუნა რაღაცა. ყოველ სამწუთში რექს აჩერებდნენ და ტექსტს მეუბნებოდნენ. არაფერი ტექსტი არ ქონდა და რატო ბიჭო, არ მაგრა დავიძაბე. მანამდე ვიყავი გრაფიკოსი და უცებ ფული მომინდა 100 ლარი მე წამოვა რა. გაშოვნინებთო ეხაო რა. რამდენი ჯაგრას ვეძებთო და ყველას მე გავახსენდი რატო არ ვიცი. რამდენი მოგცეს მაგრალში? 100 ლარი. მართლა? შენ იმ კარდაშიანი. 100 ლარი მჭირდებოდა, იმიტომ რომ ჩასაეცხლი მქონდა რა. რას ამბობს? რაღაცას ამბობს, ასასწორ ხელს რო აკეთებ ეს. ეხა მკრიჭავს. ანეკდოტებს უყვებოდი. ანეკდოტი აგინა მოგიყვე და რაღაც აი ესე რო აკეთებს ხელს. ეხო და აძი ედის სახი. არა, ყველაზე მაგარი არის. არაბუნებრივი ხელს. იმაზეო, სამარიც ირა მაგრამ ის მოყოლა. ძალიან ეხა უყურებ ხომ მკრიჭავს, მაგრამ ას ვიზავთ? კაია, კაია. სხვაშორის აჩიკო მიპოვა ჩემი ბავშვობის სურათები, ისეთი გეი ფოტოები მაქვს. ვაშვებინებს რა? ესა. ეს ხო. ბიჭო წაკაი. ბიჭო რა ახალგაზრდა ხარ ნახე რა. კბილებს დაწყებული აქვს გაწევა ერთმანეთისგან თუ დააკვირდები ჩუაში. ბიჭო სხვა ადამიანი ხარ იმენა რა. გადაპასული.
კოჩა თუ ზაზა. რა მაგრა თამაშობს ბიჭო თან აი რაღაცა იმე კუნილინგუს მასტერი ვარ მან აი თავი ისე მაქვს არც წვერი არც თავი. ხო ეს საკუთარი თავის თამაში ყველაზე რთულია და მაგიტო გიჭირს. კარგად თამაშა სხვათა შორის. ძალიან კარგად. სამწუთში ერთხელ ეხლა ძალიან კარგად ვითამაშებდი ალბათ. ეხლა კარგად თავისუფლად მაშინ ნერვიულობდი ალბათ კამერის. მაშინ ბიჭო ნერვიულობდი ტექსტი რო არ ვიცოდი ეს ტექსტი როდის ვერ გავიგე. ემოციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა რა. აი მახარასგან მოდიოდა ეგ ემოცია, როგორც მსახიობი, როგორც პარტნიორი რა. ეგ ემოცია მოდიოდა რაზეც ჩხუბის დროს რო გავუქანე, კარგად აიცილა და მე არა, აი იგრძნობოდა რომ აი ჩხუბისთვის ვემზადებოდით და ეგ მოდიოდა ამისგან რომ არ დაუვარდა დუხზე რა. და ტექსტი რომ მომაწონეს პირველად მომაწონეს ცხოვრებაში ტექსტი აი რაღაცები ეწერა სახელი ტექსტი სახელი ცხოვრებაში არაფერი არ მქონდა წაკითხული და ეს ტექსტები რომ დავინახე ამდენი ერთად თანფურცელზე მეთქი ჩემი ამას და მაგრა დამძაბა რა ემას ვაკეთებ ხეს რა მაგრა აკეთებს ბიჭო კუბა ბარათელი ვარ იმე ეს ნახე რა ზმაზე რა გადაუჩი ლეგენდა აი მახარა ძალიან სიმპათიურად გამოიყურება აქ ჩვენ თუ უნდა ვიღადაოთ რამე და ჩვენზე უნდა იღადაოთ მახარ ეს კიდე გადავახმოვანო შენ დაამატე თუ მე ეგ ან ოვერდოზი აპიკის გულისთვის ჩამოდე კი დავხელას რა თესასოყებს პაპიროს აკროვდებს ბიჭო აკროვდებს სიგარ აქ მითხავაქნე მართლა რო ჩავაქნე აქ ისე ეხა ამას ჩავაქრობ და რო წამოვალ არ გეწყინოს თუ რაღაცა მითხარი აქ მახსოვს რა გესწროს რაღაცა არ გეწყინოსო რა აი ადამიანი შაქრობა არის ნაღდი ხალხო აი ეს არის ნაღდი კადრია ცოცხალი ნაღდი რა პრობლემა არის აბა ეხა დავაი ნახუით აქიდან ორივე აიგან რა ბიჭო რა ეგ არის კაი იყო მაგრამ მეთქი ფოტოს გააძრობდი ჩემს შეჩემა აიყო ეს ჩემ ფავორიტი მომენტი იყო შენი ხაზი აი კიდე კაი არ განვითარდა ჩემი დედა რატომ აი ვიქნებოდი მანდ აი ესე თან ის არა ქვია მე შენს მე ხო ჩემთან ქონდა გადაკვეთა კონფლიქტების და რაღაცების ამბავში არ ვევასებოდი თუ რაღაცა არა მაგარი არა ლოგიკურად რატომ უნდა დაგევასოს ადამიანი რომელიც თავის სოლთან წბაკაცობს შენ ცოლი გინდოდა რა წახვედი იქაც ხო ბატებთან ეგ ის რა იყო ესე სხვა ამბავი იყო გამიშვეს ვინ უშდერი გამიშვეს იქ რუსეთში თორე არც დავიდიოდი ხო მახსოვს ეგ მოვლენა ძირითადად ეგრე ხდება ხოლმე არა მახსოვს ზოგი ყდება ვაფშე გადა კიდე კაი რო არ მომწეს გადაღება იყო რა არ მომწეს ტექსტი ეწერა რაღაცა და ეჩხუბა ჩემთან რა ესო შიყვ არა გაქვს ვეტყვი ამის დამატებული არის ანუ არ ეწერა ეგეთი არაფერი ეს რო უთხრავა და მეთქი ანუ არ იქნება კარგი ეგრევე მაგას აჯახა რაღაცები ჩემი შენ არა შეჩემა ისა რა მსახიობი არა აი ცუდი მსახიობი ვარ ხო აი ხა ეგ შალაურის დინამოს კითხვა რო გიჩდება შეჩემა რო აი ხა შიხვარ ბიჭო პირიქით ცოტა ხო ანუ ხო არა შენ შიხვარ გაქვს ხარ ხარს დაუჭერდი ვიცოდი კაცო სხვათა შორის ეხა გამოიკვეთა შოტიკოსთან მაგ შეკითხვა ბევრი რაღაცა გაქვს ეგრე დამატებული ეს სიგარეტის ჩაქრობა შენი დამატებული იყო ხო მე გავიხსენე თავის თავზე ხო ელაპარაკებს მე მოვყვები თუ შენ შენ რაიც იქ ანუ იქ ხო ვიყავი მაგადარებად არა იქ არა ზოგადად მან რა დეტალებიც არის თითქმის ჩონჩხი მიცეს რომ ესე უნდა იყოს დანარჩენი ყველა ნიუანსი სიგარეტის ჩაქრობა აქეთ დავდგები და ის აი თავებს რო ადებთ ეს სამის მოფიქრებულია რა ეგ ალბათ თავისით მოვიდა იმიტომ თქვი არა მითხარი მაშინ ნახეო თავებითო წავე ძიძგილაოთ ერთმანეთს მე რომ მოგაწვევი მე შედა კიდე კაც სხვა რამე არ გადაიზარდა არა მართლა გეუბნები ეგ ყველაფერი შენ არ ვიცი გახსოვს თუ არა მე ზუსტად მახსოვს რომ სიგარეტს აკეთებ და კიდე ვთქვა რომ ბოდიშიო რა ის რომ მოგვივაო არ გეწყინოსო პირიქითო ისო გახსოვს და აი მითხი რა რომ მე კიდე ეს თავები რაღაცები ანუ მაგის მომიდა რომ სიგარეტი თავის მიდების ფული არ დაამატებინე მა მაშინ არ ვიყავი ეგეთი მაშინ არ ვიყავი ეგეთი ისეთი სპეციფექტები რო ქონოდა ჩხუბის სცენები შეიძლებოდა მაგრამ ნუ ეხა ამ ფასში რაც გამოდიოდა ეგ თავის ასლანში ჩაეტია კაცი ანუ რასაც მიხდიდან ჩამტია მახა რეჟისურაში არ ერეოდი შენ ბიჭო არა ბიჭო აი ეს არ უკეთებდი რეჟისორს ხარისხის ამბავი აი გრაფიკაზე როცა ვიჯექი მაშინ და ვერ იტანდა ხოლმე ლიფონავა აივე ერთხელ მაგრა ვიჩხუბე თო არ ვიცი სულ დაჭმა და ყლაპა იყო ხოლმე რა შენ საეჭვო რო დაიწყე მაშინაც იყავი ხო გრაფიკაზე კიდე რაღაცა აი ესე რა თორემ მახსოვს ტიტრებში დისტანციურად ტიტრებში დაგწერეს როგორც საეჭვო კაცი თიზა მე ვიყავი ტიტრებს მე ვაკეთებდი ის მოყრი შენ და დააწერე საეჭვო კაცი ეს დეგრამიდის პროგნოზი რო გადიოდა იქ მაესტროში ეგ მოყოლი მაგ ეგ მე არ ვიცი
ამინდის პროგნოზი ხო არის, ეხლა გადის ამინდის პროგნოზი, მაგას აკეთებს გრაფიკოსი რა. ჩემნაირი ტიპი იჯდა, მოდის ინფორმაცია, ანუ უნდაში არადრე მოდიოდა ხოლმე. აი მიწერდეთ, მე მითხეს ამინდის შედიოდა. და შენ თქვენიო? მეთქი ბაზარი მეთქი რა. იმედი არავინ დამებაროს გამოკითხვაზე. რამდენი ხანი ამის გამო ერთი წელი შეჭმა. კახელები გადაწეინდნენ ამ იმეებსა, სიტყვის საწინააღმდეგოებსა, გადაწეინდნენ დადიოდნენ. ერთი წელის ფაილს ხომ მიგდებდნენ ხოლმე. თარიღებით ვაგდებდი რა 25. აი, ატრაკებ, არავის არ ხო ნახეს მე. შვილი ვიყო. ერთი წელი შეჭმა. პაპანაკი მამზე იყო დედის რა ხდებოდა, იცი? 6 თვე რო გავიდოდა, თუ ვიღაც შემოვიდა რომ მახარ აკეთებ, მე დამარტყავდა ხოლმე, მოუძებნიდი წინა წლის ძველ ჩაგდებულები რაც მქონდა დაახლოებით თვისაც ამოვიღებდი, თარიღ შეცვლი, წავიდა 6 თვე, რა ხარ და 6 თვე იყო წვიმებით ხო რა, მაესტროზე თუ გადახედავთ მე როცა მოხაწეობდი, 6 თვე იყო წვიმები. გეუბნები, კახელი ეს გადატენილი სიტყვის საწინააღმდეგობით გიჟდებით სულ ესე იყვნენ ხოლმე რომ დაეშვა. შეჭმა, იმიტომ რომ მაესტროზე გრაფიკა გადიოდა ამინდის, ან წამყვანი არ ყავდა, პატრონი არ ყავდა. არა, просто გრაფიკა გადიოდა მუსიკაზე შემოდიოდა და არავინ არ ამბობდა რომ რა ამინდის პროგნოზი. რითი მიხვდნენ, იცი შეჭმა. აჰა, აი, საინტერესო, კვანტის გახსნა. ერთი წლის მერე მიხვდნენ, ქალაქი, რაღაცა ქალაქი არის, ომბალოკი არა, ომბალოკი, რაღაც, აი, დიდი ბოდიში. ომალო მე მგონი. ომალო, ბოდიში, ომალო ამოიღეს ერთი წლის წინ უთქვამთ რომ ამოიღეოთ. ერთი წელი ეს ომალო იყო ქალაქი და დარეკა. ვიღაც ეკუთვნის ომალო და იმამინც ემთხვევა რა და საერთოდ რა ყოფილიყო დროში რა გაწელილი ომალო ამოიღეს. იმის მე არავის შემოწმებია ესა. ომალოდან ტიპმა დარეკა რომ ომალოს ამინდიო მანამდე გაერთიანებულიაო რა და მაგაზე გამატყ მიყვნენ და ერთი წელი ომალო იყო. ანუ ეგ გაიგეს რომ ერთი წელი მაგას აკეთებდი? ვერა. ეხა ალბათ. ეხა ეს ხალხი დაშლია ზოგი სადამუშაობს. და რა უნდა უთხრა და აი რო შემოვიდა შენთან ვიღაცა და მახარ ეს ბოლო ერთი წელი ერთეგვი ამინდი რო გავუშვი. აფტერის დედა პრინციპი აი მე ამის დედამო. ბიჭო ეგრე დაკრეკილია რა. გვეყიდა გითხარი გვეყიდა მე. ხო მახარ გავიგე მაგრამ რო დაარენდერებდი. ქეში აქ შენახო. არა რო დაარენდერებდი რო ნახულობდი. ხდება. 1-3-4 წელი. რო დაარენდერებდი. კი უყურებდი. მე რო ნახულობდი რო წვიმა იყო რატო არ ჩაგვაყენე საქმის კურსში რო ჭედავდა ეგ აფთერი. არა, წვიმა იყო რა შუაშია. არა, რო დაარენდერებდი, დაარენდერებულ მასალა არ ნახულობდი? просто ნახულობდი რომ ვიდეო იყო. გაჯმენებული ხარ თუ არ ნახულობდი? არა, ვიდეო იყო, კაცო, მაგას ნახულობდი, მზა ფაილი არის ხა. შიდა შეცდომები. ნუ პროდიუსერის საქმეა ეს. პროდიუსერი ვინ არის? ამ დროს ეხა იმედში მუშაობს. ხო და 4 წლის წინ რო 4 წელი არ იქნება. უყურებ ამის, ცოტა ისეთი პონტია რა. ანუ მაგიტომაც არავინ არ უყურებდა. ომალოს გარდა. 4-5 დაჟე. ნუ მაესტრო რა ყველგან მუშაობდი შეჩემა შენ. ხო, ყველა. კალა მახარ ერთ წუთი. წინაზე მოგცა შენიშნა იკოს სტუმრობაზე რომ სტუმარი არის ცოტა ამოვარდნილი ამ პოდკასტიდან და საერთოდ არ ვაძლევთ საუბრის საშუალებას. რატო მახარას ამ ისტორიას? მე მინდა არა, მე აქ მოსული ვარ, იმიტომ რომ მახარას მოусმინო ხა. ეხლა ძალიან ხო მაყურებლებმა ძალიან ხო ნუ მიმითითებს ვის მოусმინო და ვის არა. ადამიანი არის ლაპარაკობს ძალიან საინტერესო. თავისუფალი დრო სტუმარს მიეცემა სამ. და მე საერთოდ მოვითხო რომ გადაკეთდეს ეს გადაცემა პოდკასტი მახარას შოუ და პლუს 2 აყურებ 3 მაყურებ 4 მაყურებელი ან რაღაც დავარქვათ და მახარას ისტორიებს და ვიცინოთ ეხლა. მივცეთ 3 წუთი, რაზეც უნდა იმაზე ისაუბროს. შოთიკო. ხო, მაგრამ ეს რეაქცია იყო არ ვერ მივხვდი, ადამიანი რაღაცას ყვება და არა, ძალიან საინტერესოა კაცო, მაგრამ უბრალოდ ვის არის რა, სტომარიც ყავს ხოლმე და სტომრის ირგვლივ რო ვიტრიალოთ ალბათ უპრიანი იქნება. ჩვენ შევეხეთ წარსულს სტუმრის. აი, მითხარით, აბა რა გაინტერესებს? მე მინდა რომ ვერ მეუბნევით. მე გეუბნები, მე. აუე. მე მინდა რომ წარსულს შევეხეთ უკვე და მინდა რომ აწმყოსაც შევეხოთ რა, იმიტომ რომ ეს რა თეატრალური და ხელოვანია. რამდენიმე პროექტი არის ჩართული. აა, ჩემი წარსული ამით დავთავრდა. აი, არის ის იმან ბიჭო, ის არის. კაი, წარსულზე არ დავამთავროთ მაშინ მოდი ჯერ. ბევრჯერ გიქნება მოყოლილი, ახლა როგორ დაიწყო შენი როლი, ან საერთოდ ის მოხდა ხო? ხაზის გაგრძელება მე ეგრე ვიცი რომ თავიდან რაღაც ეპიზოდში უნდა ყოფილიყავი. ხო, 3 სერიაში ყომარდებოდა ყველაფერი და ნუ 3 სერიის მერე. აი რა იყო მომენტი, რის გამოც გითხრეს რომ დავაი, გავაგრძელოთ. მე-7 სეზონში გამოვჩდი პირველად და იმის მერე 1 სეზონი პაუზა იყო რა. ნუ 1 სეზონი ალბათ ფიქრობდნენ დავებრუნებინე თუ არა რა. მე-8 სეზონში გამოვჩდი 1 სერიაში ზუსტად, მე-9 სეზონში უკვე აქტიურად რა და ალბათ ამოხმაურება ხალხის რეაქცია. შენ პერსონაჟი დაევასათ. ხო. დიდად ეხა ხალხის რეაქციასაც არ აკვირდებიან ხოლმე ისინი. ხო.
იმიტომ რომ იქ თავიდანვე იწერება, თავიდანვე ნაფიქრია იმაზე რა იქნება სეზონში და სავარაუდოდ ალბათ თვითონაც იმჟერეს რა იყო ნაფიქრი იმაზე კარგი გამოვიდოდა რომ თენგოი ჩაემატებინათ და ამიტომ არა მე მგონია ეს მომენტი იყო შაურმას რო ახეთქებს ძირს შაურმას ძალიან აიკონიკ ხო და აი ბაქარას ცემა ხო ვინ თამუნაი ზოგადად ჩვენ ეგ გიყვარს რა რა იყო ხოლმე და მე ეს ტრანსფორმაცია ქონდა ორივე პერსონაჟს რასაც ვაკვირდები და დაკვირვებული ვარ ეგ არის რომ თუ რაღაცა ტიპზე ძალადობ ან რაღაცა უარყოფითი პერსონაჟი ხარ ან რაღაცა ზედმეტად იგინები უფრო საინტერესო ტიპი ხარ და უფრო გრაფიკებს თუ არაკეთებ ერთი წელი და ხო არა მახარა ეხლა საკეთებს ბაზარი არ არის კაცო კარგად აკეთებს ხო შენ გუშინ ზაზა ნოზაძემ დამირეკა რომ გრაფიკა მინდაო მახარო ძველი გვარდია ისევ აქ არის რა ანუ შენ ძველი პროფესია ვიკითხა ხო და მე რა მინდა საინტერესო რაღაცა მითხრა ეხლა ვერ ვიტყვი რა მითხრა და როგორ მითხრა მინდა საინტერესო რაღაცა მითხრა არა კლიპის გადაღებას აპირებს რა რომ აი შეიძლება დავთანხმდე ო გრაფიკა გინდა შენ რეჟისორი არ გინდა უფრო არა ზაზა თვითონ რეჟისორია მე მაგას როგორ შევკადრებ უფრო გრაფიკა არა მე VFX-ი მევასებოდა აი აფეთქებები დამტროები რეალისტური რაღაცები და გნომონის სასწავლებელში მინდოდა რომ წავსულიყავი ჩემი ოცნება იყო და ჩემი VFX-ის სასწავლებელია ჰოლივუდისა რა გნომონს ქულანი როგორც მაიამი და ჰოლივუდისა ოკეი ჰოლივუდისა გნომონი ეგ არის ხო მაგარია აი ხანდელი ამბავი დამირეკე ამას წინათ და ისო რა ქვია YouTube-ზე თუ მოხვალო დიდი სიამოვნებით დაკპატიჟე დიდი ბედნიერებით და სიხარულით და სიხარულით დაკპატიჟე გადაცემაში და შოთიკო გადმოვიდა ვაფშე ტენდენცია არის ტელევიზიიდან ნელა YouTube და YouTube-ზე გადმოდის ხალხი ისაუბრეთ უკვე მე როგორ მახსოვს შენ რო შემხვდი 4-5 წლის წინ ეგ რა გინდა მივდივარ ეს არის მაინც რაღაცას ყვება და რა საერთო ტელევიზიას ვეშვებიო და YouTube-ს ვიწყებო და ამან იფიქრე რომ შეხო არა მაგის მე დაამატა ის შეხო არა რა ტელევიზიისა მოწოვა ამან მაგის მე იცი არა იმის მე ტელევიზიაში მე არ მინახავს ეს კაცი არა მართლა YouTube-ზე მივდივარ და წავიდე და აი ესეთი წარმატებულია დღეს და რავი კიდე ულევ წარმატებას გისურვებ მადლობა კარგი კაცი ხარ კარგი ადამიანი სერიალის დაწყება უნდა მარტივად ხო ეგ ასე ხო შეიძლება ხო კი რომელზეც იდეაში ყველაფერი გაკეთებული გაქვს. ნახე ხო, ანუ იდეა იყო ის, რომ YouTube-ში თუ შემოვიდოდი, უნდა შემოსულიყავი სერიალით, მაგრამ ნუ რაღაცა ყველამ კარგად ვიცით რომ რაღაც ფინანსებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი და შემოვიყვანე პერსონაჟი რა. აგდენი ფინანსიც არ არის პერსონაჟი ასიმა და იმით რაღაცა გამომწერების რაოდენობა. ნიადაგს ამზადებ. ხო, დავაგროვე რა. 3 თვე რაც შეიქმნა არხი და 10000 გამომწერზე ავედი თითქმის. ის არის, რო იძახი რომ ფული არის საჭირო, ეგ არის ტყუილი, იმიტომ რომ გიორგი კალატოზი სერიალში მონაწილეობდა, რომელსაც ერქვა ჩეცოდა. ჩპს. ან ჩპს. ხო. ორივეში. ჩპს. ფული რო ყოფილიყო საჭირო. ეხა punchline-ი სად არის მანდ? ანუ იქ ვერ იქნებოდა. და ის რო იყო? სერიალში რო დაიწყო? სად მერე? punchline-ი სად არის? ვერ მივხვდი. აჩი მივხვდი. ძინა. მართლა მაინტერესებს. ფული რო ყოფილიყო საჭირო მეთქი სერიალისთვის. გიორგი კალატოზი იქ არ იქნებოდა თქო რა. ამას გავაკეთებ ხოლმე და გეხვეწები. უფასოდ 3 თვე იყო სერიალში, სადაც ბაცუცი შექმნეს ამისგან და მაგის გამო დაადო საქართველოში ერთ-ერთმა ნორმალურმა მომღერალმა. სამწუხაროდ მიწევს ხოლმე ეგეთ რაღაცებს წასვლა, მაგრამ გააცადე ერთი წამი რა, ნუ აწყვეტინე. თქვი. არა, ისე იქ ანუ ბუნჩულას მაგას რა ყოფილიყო, რომ მე არ მომწონს ეს. კაიკლებოდა. რა ხდება? ბიჭო, ამას მოწონს მანუ მურგულიაძე გიждდება რა და იმას მაგრა კიდია ესა. და სირივით ეს დასდევს და არკი არ დასდევს, შორიდან ეტრფის რა. მომიკვდა ბიჭი ხან ღამების ძინავს და არო რა კარგის რაკია. მომიკვდა ბიჭი ღამების ძინავს. აია, მომწონს რა დაიჭირე, აი ეს დაიჭირე. ანუ მურგულიას მიმართავ, ან გათხოვდი, ან რამე უთხარი ძმაო. გათხოვილი რო იქნები სწორებზე მანუ ისეთ რაღაცებს დებს თაიგულებს და რაღაც ყვავილებს. ეგ ისე 8 ფეხის ფერში რო მე მეგონა შენი თაიგულა, მე მივხვდი. რამდენი არის ისა რა მრავალჯერ. არა, იმ ხე თაიგული იყო რომ მივხვდი რომ მინიმუმ ბეტონის სახლი უნდა გქონოდა შეჭება.
რო ეგ დაიგულიგე ამიტომ შეგაქის სახე და ის პატარა უკარო ეგდო ნახე ისა კამის კონა კამა და პეტრუშკა რო ეგ იქნებოდა შენი ალბათ ჩეჩე მაგრამ მე ვარი ნიფნიფი ვარ ჩეჩე ანუ ის რომელი ნაფნაფი მან ვარი მგელი ვისაც შეუბერავს და არ გადაეხდება იმასთან დაჭი მართალია იქნება არაბუნჩულა შენ რო ესე მოსალაპარაკო მოგე ისე მიხარი ესეთ ბედნიერი ლაპარაკო ბიჭო არა ბიჭო მე ვაფშე არ მემეტები მანოსთვის მართლა გეუბნები რა მან არ არის შენი კალიბრი კალა მე მინდა ვესწოდე შენ ბევრად მაღალს გეხარ ეხა ამიყვან ეხა ნახე კოჭებში მომკიდოს და სახით დამახერხოს მედი მომეგ რა ფეხა დავისვა ისა ფეხზე მაინც დავისვა კიდე რა ხდება რომელი სატელევიზიო კუთხით რა ხდება რო გითხრა ანუ YouTube-ზე კი ხარ მაგრამ ტელევიზიაში ხო ხარ არა აღარ ვსეო მორჩა ტელევიზია მორჩა ტელევიზია და როცა იყო მაშინაც ძალით იყო გაიგე ეს კაცი იუთუბერია მე ალბათ თვითონაც მიპასუხებდა მაგას თვითონ მოერიდება ხო რა ტელევიზიაში არ ვარ 4-5 წელია ალბათ რა რაც სერიალი გაჩერდა მართლა და ეს კომედი ამბები რაღაცა ხდება ხოლმე ხშირად და ძველებია ყველა კომედიის დახურულია ყველაფერი დახურულია ძვალ დავიკეტეთ გაუქმებულია ძალიან დიდი ხანია დახურულები ვართ რა ძველები ხდება კი იქ ხო იყავი ხა ეხა თუ გულისხმობ იმას რომ რაღაცა სერიალი დავიწყეთ ხო ეგ YouTube-ზე ამარტო თუ კომედი ჯგუფში ხო კომედი ჯგუფში სერიალი დავიწყეთ ტახიმა ხო ესეთი სერიალია მოკლემეტრაჟიანი ან 15 წუთიანი სტანდარტული სერიალია. ეგ დავიწყეთ და დავიწყეთ კიდე ესეთი განსხვავებული ქვია გადაცემა, სადაც სტუმრებთან ერთად უბრალოდ სვამთ. ხო, ჭამთ და სვამთ. კეიფობთ რა. ღამის შოუში რო სკეჩები იყო, ეგ როდინდელი არის? მანდ მახსოვს რაღაც კანფეტი გინდა თუ რაღაც ის რო იყო ხომ რა. ჟელიბონი გინდა. ხო, ეგ არის ძველია? ძველია, ხო, ძველებია. ეგენი ძველებია. ხო, ეგ ჟელიბონი ძმა წავიხვანე იქა ძმა. რა ქვია? YouTube-ში ძმა და YouTube-ში ყავს პერსონაჟი. YouTube-ში გამოჩიმე. სკვერცხებს უყურებ ხოლმე რომ განიხილავ და ეგ სპონსორობაა თუ იმენა გევასება? სპონსორები იყო კი ბატონო. იმენა გევასება? მე რაღაცა არა, ნახე, პირველი გადაცემა იყო ეგ რაც შენ ნახე რა, ეს ბოქსების განხილვა, განყუთვა და მაგის მერე გამოჩნდნენ ეს ადამიანები რა. ეგ კომედის სპონსორი ხო შენი არ ყოფილი? არა, ჩემი. მართლა? ვა. თეატრშიც ხარ ხო? თეატრში აღარ მანდაც. ესე იგი მე რო გნახებო რამდენიღაც შეცვლილა იმის. შენ თეატრში არ გიდი. ფაქტიურად შენ რო წახვედი ტელევიზიიდან მე წამოვედი რა. უბრალოდ შენ გეგონა რომ მე ვიყავი. ვა. ანუ ესე იგი YouTube და რა შენი მიზანი რა არის? სამი თვეა რაც გავაკეთე. ეგ ხო, ანუ მაგრამ იქამდე რასაც დებდით YouTube-ზე იდებოდა ხო უფრო მეტად. თუ ტელევიზიაში გადიოდა. ნახე, სამი წელია დაახლოებით ზუსტად არ ვიცი დრო რა, რაც ყველაფერი გაჩერდა. დაიხურა სერიალი, დაიხურა კომედი და იმის მერე გადაეწყდნენ CTV-ზე ესეთი ტელევიზია რა, დღესაც არის იძებნება რა, იმაში search-ში რაღაც სინკნეტზე მე. ხო და ნუ მე აღარ მქონდა ამათთან კავშირი, არანაირი ტელევიზიებთან არაფერი კავშირი არ მქონდა და უბრალოდ რაღაც პროექტები რო იყო, იმაში ვიღებდი ხოლმე მონაწილეობას. რომან შეიძლება გადიოდა მანდ მე. ხო, გადიოდა. ხო, ანუ აუთსორსი უფრო. მაგრამ მაინც ტელევიზიასთან ხო, ნუ ხო, ჩვენ ახლა ტელევიზიაში არ ვართ, მაგრამ ეს გადაცემა რო აიღოს რომელიმე ტელევიზიამდე იყიდოს სიტყვაზე. ხო, აი რაღაცა ეგრე. ხო, ხوار მუშაობ ტელევიზიაში. ხო, კი ბატონო. ეგრე გამოდის კი, ეგრე გამოდის. ანუ მე როგორც მსახიობი და დაქირავებული მსახიობი და მე რავი გინდა იმედზე გავუშვი, გინდა პირველ რიგში. ხო, კი ბატონო. სადაც გავუშვებ, იქ მუშაობ. ეგრე გამოდის. ეგრე გონია ხალხს. ხო. ეგ პრობლემა არის ზოგადად და მე თქვენი ეთერით არა, თქვი დავაფიქსიროთ. რომ ეგ არის რომ თუ ხარ ფორმულაზე მაგალითად ნაცი ხარ, თუ ხარ იმედზე ქოცი ხარ და არა, მოსაზრებას მე არ ვეთანხმები რა და ხალხი დუშ შეყვავს შეცდომაში. თუ აკვირდები? მოჩით. არა, თუ აკვირდები, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ და ერთი ადამიანი გაჩვენებულია ანუ მოსმენის მაგალითად რასაკეთებს ხოლმე. იმიტომ რომ მას არ შეუძლია თვითონ თუ არ ლაპარაკობს, სხვას მოусმინოს. სპონსორებთან აქვს რაღაცა კონტაქტები. ამიტომ სანამ გადახვალ რაღაც ტელევიზია გადმოვიდა YouTube-ზე. მინდა რომ ამ თემას მიდი მოწრუპე. ვა, სანამ გადახვალ מחר მაგ თემაზე, მინდა ტახი მახოს სერიალს შევეხო რა, იმიტომ რომ ვნახე ეგ ორი სერია დევს ხო ეხა. და სხვათა შორის ველოდებოდი რომ რაღაც ძალიან ისეთი აი კომედი შოუს ხუმრობები იქნებოდა გავსებული და სხვათა შორის ცოტა სევდიანი და საინტერესო სანახავი სერიალია რა და მინდა ხალხსაც ის არის შემოძმაო რომ არხზე აჩის აზრი ყველა კიდია ამიტომ
რაჩის მე ნანახი არ მაქვს მართლა მე მაქვს ნანახი და სენტიმენტები წამოიღო ხო რაღაცა ცოტა შემეცოდა გზნობა დამიტოვა რომ შემეცოდა ეგ უკვე კარგია მე რომ შეცოდები რომ სენტიმენტი ახლა ამბავია თვითონ ისეთი რომ გინდა არ გინდა სენტიმენტალურ არა უმალავ შემთხვევაში სულ მკიდია ხო მართლა ამან წამოიღო სენტიმენტები რა ამ ამბავ ხუინა შეჩემა რა სერიალზე ბაზრო ნანახი გაქანუ შენ რამე ახალ როიდე ახევარი საათი დაუთმე და ოდიში მე მახარ მეთანხმები მე არა გეთახმები მე ვიძახი რომ ისეთი გამოხმაურება მოყვა ნორმალური იყო მაგრამ აი ჩემში გამოიწვია გზნობა რომ რაღაცა ის იყო ახლა ნორმალური იყო და რაღაც დადებითი გზნობა გამოიწვია არა სიძულვილი გამოიწვია არა ჩემში აღძრა შეცოდება პერსონაჟი შემეცოდა ანუ ძირითადად რო უყურებ ხოლმე აი აღძრა რაღაცა ანუ ჩემზე ემოციურად კარგად არის გაწერილი ახლა ამბავია ესეთი რომ თორე კადრი სოფელში ცხოვრობს ბიჭი ხო რომელიც არის 35 წლის ყავს მშობლები და ბეზძელნიკი რა ხო და მშობლები გამოაგდებენ ქალაქში სამუშაოდ всё არა გამოგიხოთ შემდეგში რა ეგ ამბავი არის რა ხო დაპირდა მაგის რესურსი საიდან აი ეგეთი სერიალის კომედი ჯგუფის არის კი კომედი ჯგუფის საიდან რა ვიცი გაჩერდა ყველაფერი დაიხურა და რაღაცა ხაზები არის ალბათ რა ვიცი რაღაცას ვიძახდი და აი დამავწ ბევრი ტელევიზიებში რო გვეძახდნენ ჩვენ სულ ყოველთვის რომ მოდითო რომ მოვიდეთ და არ მივედით ტელევიზიაში აჩი არ აკვირდები აი რაღაც სიმართლეს იძახის ეხლა ნიშნის მოგებიდავით რომ ბედნიერი აი რო გვეძახ მოდი არ მივიდეთ და ტელევიზიაში მოდით ტელევიზია სხვა სფერო ეხლა თვითონ ტელევიზიაში კები მოვიდნენ აქა YouTube-ზე და მე მინდა მკაცრად გავმიჯნო დავინახავ მაფიაში ვინმეს ტელევიზიიდანა G2G-ს მივმართავ და ნებისმიერ სხვა YouTuber-ებს ვინმეს აღიქვავთ YouTuber-ად და მოიწევთ სადმე აღიქვავთ ანუ სახში რო ზიხართ აი შემთხვევით ზაღლათ არ ჩააგდოთ არავინა იმიტომ რომ ჩვენ ვიყავით YouTuber-ები და საერთოდ სხვა რაღაცას ვაკეთებ აქედან რომ შემოვიდნენ ნახე ბიჭო აი ეხლა რაღაც ვიღაცას მართლა იქნება უნდა YouTube-ზე ძალიან ჩვენი გადაცემა გავიგე მაგრამ ყდები კიდია ხო და არა მე ახლა მივესალმები მაგრამ შენ რასაც იძახი 100%-ია რას არ მესალმებება ტელევიზიიდან რომ ტიპი გადმოდის და YouTuber-ი ხდება საერთოდ სხვა ტელევიზიაში ხო სით რა პროგრამა რო გადმოა ეხლა აკულაში თექთება ანუ მოდი ესე ვთქვა თქვენ არ მოგწონთ ზუსტად იგივე რო გადმოდის აქ ანუ მოერგე YouTube მომისმინე ბიჭო ერთი და იგივე სახეებით ტვინი რა ხო და ჩარტი გადართავ გადმორთავ ყველგან ერთი და იგივე თუთას ასლოკინებს აი ეს დროჟები გადმოდიან ისე მართალს ამბობ გეთახმები რა ვიცი რა ქნა ბიჭო ანუ მეთაც პერსპექტივითაც შეხედე ტელევიზიას მიაწვნენ რა ბიჭო ანუ სუსი როცა აღარ არის ტელევიზიაში ეხლა აბა რაზე მეუბნეოდო ტელევიზია ეხლა მილიონები რო იხარჯებოდა ტელევიზიაში მილიონები ეგ ფული YouTuber-ებთან წამოსულიყო ჩვენ ძალიან მაგრად იქნებოდნენ ბიჭები საიდან გადაუყო არა მე მგონია რომ პირიქით უნდა ვიყოთ YouTube-ზე მივესალმოთ ხალხის გადმოსვლას და ვიღაცას ვისაც უნდა მართლა ვისაც არ უნდა და იგივეს გაკეთ თუ ვიღაცა დაждდება ისევ ყალბი ღიმილით მაცადე ვიღაცა დაждდება მაცადე ეხა მაცადე იცი რა არის თუმ საჰუ მაცადე შეჩემა კაი მეც მინდა ლაპარაკი არ შეიძლება ესე რა ზიარა იცი ბიჭო დაღლილი მივდივარ მე ორ შაბათობიდან აქ გუშტატო არ იყო ისე ვილაპარაკეთ არავინ ხარ მიჭდა თავი ჩამოძინე აჰა მან მაინც დავიძინო შეჩემა სხვა სასტუმალზე არ გაძინებს და აი მახარას გეძინოს ბილი არის მახარ ბილია ცოტა თავიდანა თუ გააღიზიანე შეიძლება შეჩემა ავი ყურში მოგხვდეს ისა ყოველი სიტყვის აი იმას მეწყვი ადგება და მაგით აღარ უნდა ლაპარაკი ყოველი სიტყვისთვის ნუ მიწევს ბრძოლა გეხვეწებ ვიღლები მას ისა ვიტყვი რა ნუ კარგი რა რაღაცა არა მე არ დამთავრები აზრი შეჩემა და ეს თუ არ დაგიმთავრები პოლემიკა შემოდიხარ და რაღაცას მიპრავებ ანუ ხება გამოვიდო რომ ეხლა მე ვთქვი მაგრამ ნახე რას ვძახი ტიპები რომლებიც გადმოვლენ ტელევიზიიდან და შეეშვებიან დაგმობენ ტელევიზიას დაგმობენ და გადმოვლენ ვინ დაგნიშნა თავმჯდომარეთ ერთი კოლმეურნეობის თავმჯდომარე შენ დაგმე რო გადმოხვედი ანუ აი მკითხე რა საქციელი მე ტელევიზიაში არ მუშაობდი რა ვაფშე ვაკობს ისტორიის გადაწერა არა ვიცი ხო ანუ ტელევიზიაში არ მუშაობდი ესე პირდაპირ პროექტის ნაწილი ვიყავი რომელიღაცა არხზე გადიოდა ირიბად ნახე ირიბად მაინც ახლა აგიქმება რომ ტელევიზიის ტელევიზიის თანამშრომელი შეხა ტელევიზიის კადრი ხარ უფრო ფორმულას თანამშრომელი არ ყოფილვარ მე
ანუ ფორმულა ტელევიზიის თანამშრომელი არ ყოფილა არასოდეს. ბიჭო, მისამ შუდაძის სიტყვები გამახსენდა. რუსთავიორზე ხო იყავი? რუსთავიორზე ვიყავი. აი, ტელევიზიის კომედი ჯგუფის ხო. შუდაძე სტუმრად ყავდა, გახსოვს რა გითხრა? რაო? ტელევიზიაზე. მე რა უტრაგებია, ტელევიზია მეთქი ინტერნეტი. ტელევიზია საჭიროა და უნდა იყოს და არ ფიზიკურად შეუძლებელია რომ ტელევიზია ინტერნეტში გადავიდესო. თუ რა აგეთი რაღაცა გახსოვს რაღაცა ეგეთი. ტელევიზია ნიუსები გულისხმობს. ეგ არის კარგი ცხოვრებიდან განპირობებული, YouTube მოეწონათ მაგეთო გადმოდიან. რაღაც ფინანსური პრობლემები, ხარჯი, ძალიან დიდი. გაკარა ფულსა ვარი გე? თაობამ დაიკიდა, აღარ აინტერესებს რა. კი ბატონო, რა თქმა უნდა. 90-იანების სასწავლი ვარ და ბიჭო, ჩვენი ცხოვრება ტელევიზორთან ასოცირდება რა. ჩემი ბავშვობა ტელევიზორთან. თქვენა რო საუბრობთ. მიხაროდა ხოლმე რომ შუქი მოვიდოდა რომ ტელევიზორთან. ხო და გრენდაიზერს მეყურებინა ხოლმე. აი ეგ კურიერის მერე რაღაცა ხო, დაკარგა, ზალა დაკარგა. ჩემთვის უინტერესო რო არის და რო გავდივარ და აქ ვდგები. ხო. რომ მოდიხარ და აქ რომ დავთ კიდე twins. ხო უნდა მიხვდე რომ იქ თუ ინტერესო იყო. აქ რომ გამოვედი, იმიტომ გამოვედი რომ გამოგცილდი და კიდე აქ მოდიხარ და მელაპარაკები შეჩემა. ეს პატარა ანალოგია უფასოდ. იქ უინტერესო იყო რას ქვია. შეიძლება ძალიან ანუ რატო გადმორთეს? მომისმინე. ტელევიზიას მაყურებელი რატო არ ყავდა? ტელევიზიას მაყურებელი რატო არ ყავდა? მითხარ, იმიტომ რომ უინტერესო გახდა, ხო? და ახალგაზრდობა გადმოვიდა YouTube-ზე. ეხლა რომ ადგილი. იმიტომ რომ ჩარჩოები იყო და აქეთკენ გადმოხვედი ის ჩარჩოები გადმოგაგ შემოძმა. ხო და ჩახოდა მაგას ლაპარაკობთ რომ აი შენ დაარღვიე და ბევრმა ეხლა YouTube გაძლევს იმ საშუალებას რომ დაარღვიო ეს ყველაფერი და მაგისთვის არის ხო თორე ეხლა რო კურიერს ხო ვერ დაარღვიო დაუშვით რაღაცა news ხო ვერ დაარღვიო იქ რაღაც თავის ჩარჩო აქვს და ალბათ ეგ არის მიზეზი რა შენ მოგწონს თუ არ მოგწონს მაინც იქნევ თავს რა ხო და ძალიან არასტუმართ მოყარე ის არის რა დახვედრა ეგ ვისაც უნდა გულით მართლა და გაკეთება უნდა საქმის და აი ამ ტელევიზიის იმ ჩარჩოს არ გადმოიტანს ჯერჯერობით გადმოიტანოს ეხა ნუ მე ხალხი შეაფასოს მაგას ეხა მე მინდა რომ გადაუწყვიტო რომ ესე არ იყოს ესე ის იყოს მაგრამ რომ დაждდებიან ესე და შეპესეს გადმოტანა ერთმანეთს ესე რომ ჩვენი საყვარელი სტუმარი და აზზე რო არ არის ვინზის და რაღაცა ყალბი ღიმილით რაღაცებს ეკითხება ეგ არ მომწონს იასნია და იმედია ეგ არ იქნებოდა ეგ არის უკვე იყოს თუ უნდა თუ ნახვა იქნება მაგას და ხალხი უყურებს რატომაც არა იყოს ოკეი მე არ მივალ სტუმრად და შეეურა სტუმრად არ მივიდეთ აი ეგეთ გაცემაში კაი იქნება რა მივიდეთ შენ ვისაც ეუბნები შეჭმა შენი გუდის წევრი არ მივიდეთ და რუპორად დამხვდა აი ეს სამი მიკროფონი ედგა წინა შეჭმა მე მეგონა კენცი ყრიდა ნუ ეხა ის ტელევიზიის ასაკის კაცია და ისეთ არხზე და ისეთ იქ იყო რომ მე რა მახსოვს იცი პირველი პრეცედენტები რომ მოხდა მსგავსი რომ ტელევიზიიდან ხალხი რომ მოდიოდა გვიხაროდა ძალიან מחარასაც უხაროდა და ორა კაია და აქეთკენ დაინახეს და ჯიპში ფულს ხელს ატო მიყופ არისო როგორ არისო მახსოვს აი იყო არა მგონი ჯიპში ხელი შეყოფაზე რაღაცა მახსოვს მაშინ პირიქით მიხაროდა იმიტომ რომ მაშინ ტელევიზიაც იყო ტელევიზია რო იყოს და გადმოდიოდნენ ეგ იქნებოდა ეხა რომ აიღე და დაკოპირებული ხა გასოცხლებული შოუ რო გადმოგაკ ავი ხა უტრაკა საქმე იმენამ გაცოცხლე არა მე ერთ რაღაცას დავამბობ და ბევრი მე მსმენია ვიღაცების მხრიდან რომ YouTube-ზე შემოსვლა ცოტა ეშინიათ იმიტომ რომ სვავები არიანო იქო ესეთი მოსასწრება გამიგია ვისგან გაგიგია ბიჭო და მე სვავზე ერთი ადამიანი გამახსენდა მარტო იმიტომ რომ სხვისგან აქანუ მოდიხარ აი ეგეთ რაღაცა არ გამიგია არავინ შესწამ რაბანას ბიჭო რა სვავი კაცი არის სიმპათიურესი შავი არ არის არაფერი რასო ავი მარტო აი შენ როგორც იმაში ვაჰეითებ და გამოხატავ რა არ მოხვიდეთ და მაიცა მე დამწყები YouTuber-ს ვაჰეითებ შეჩემ პირიქით გვერდში არ უდგეოთ არა ყველას აბსოლუტურად დამწყები YouTuber-ია ისიც არა ბიჭო ის სხვა მიზნით არის გადამოსული რა გაიგე მეგობრებო ძალიან კარგ თემებზე ვლაპარაკობდით მაგრამ ჩვენმა პროდიუსერმა დაიჟინა რომ უსაინტერესო ეს თემები გვაქვს გაიჟიმა ჩვენი პროდიუსერი ასევე ხوارჯობია თან დაიჟინა და ამ დროს თან ამის გამო გაიჟიმა ხوار გაიმეორებდი მეგობრებო გადავიჭრე ჩემი ყველა სიტყვა კონტროლდება და მე მიწევს რომ როგორმე მინიშნებებით გავაპარო თქვენამდე რაღაცა მესეჯ ბოქსები მიჭრიან ყველაფერს აი წეგან აჩქოს ხახი და აბსოლუტურად ყველაფერი ამოჭრილია აი ესეც მეთქი წავიდეთ უკვე ახალი თამაში შექმენი პერსონაჟი თქვენს წინაშია ფურცლების 3 წყება პირველი არის ასაკი მეორე არის რეგიონი მესამე არის ხასიათი სიტუაცია პურის რიგი 90-იანებში რა ვქნათ სამსახიობო თემა არის სამსახიობო თემა ერთი მიდი შოთი ვინ აკეთებს ამას
ეს რა წერია? ერთი იქიდან აიღე, ერთი იქიდან, ერთი იქიდან. სამი ავიღო? ერთი იქიდან, ერთი იქიდან. შეიძლება რომ ხვედა ავიღო? პურის რიგი 90-იანებში ერთ თემა? კი. სიტუაცია პურის რიგი. ნუ აურევ ხა შეჩემა. არა ურევ, აჰა ორია. ნახე ურევ. ერთად ვნახოთ ბარემ. ბიჭო, აი ეს 400-ო გიწერია შეჩემა? და რას ვაკეთებთ? წაიკითხე מחარ ვინ შეგხვდა შენ ვინ პერსონაჟი? პერსონაჟი ციფრზე რაღაცა. წაიკითხე. აჭარა? ხო, აჭარელი 22 წლის. დინჯი. შენ ხარ დინჯი. მერეთ გეს. ვახარ 22 წლის დინჯი აჭარელი კაცი ხარ შენ რა. კალა წაიკითხე. მე შემხვდა სამეგრელო. ჭუამხიარული 74 წლის. შოთიკო? სვანეთი ემოციური 44 წელი. სვანი ემოციური 44 წელი. შენ საიდან ხარ? აი პროფესია აჭარი და სახლი გინდა და? პროფესია უკვე ხას უსვამს რა პერსონაჟს ნახე აი სახლი გინდა და ბოშ. ვინ არის ეს რო კაი სვანია გავა. ხო მაგალითად წელი რა პროფესია და ასაკის ნორმა კარგია, მაგრამ აი პროფესია რო იყოს უფრო დაგვეხმარებოდა. შემდეგში დავამატებ პროფესიას. თუ გინდა ეხავე ჩამოგირიგებთ პროფესიებს, ეგეც არ არის პრობლემა. აი პროფესია უკვე გაძლევს რა ხასიათს, საწაიყვანო. მახარა არის ღიურ გაქირავებაში ეხმარება ბებიამის. მაგარი პროფესია აქვს. თან სწავლობს. სვანი, ემოციური სვანი არის მძღოლი, ალბათ. აი რა ფერაა? ტურისტები დაყავს. და კალა არის მეგრელი 74 წლის პენსიონერი. მეგრელი 74 წლის პენსიონერი, რომელიც ადრე მუშაობდა მაღაროში. მევახში. მეგრელი მაღაროში მუშაობდა. მევახში იყოს. აი იყოს მევახში. და პურის რიგია და ველოდებით პურს რა. პური საიდან იწყება რიგი? მალე იქნება და დამსაჯო სახლი გასაქირავებელი. აუ იმას რა ნაღლებს პირველი დგას კაროჩე და იმენა ჩვენ ვიკითხოთ როდის მოგევა პური. უშინ დავიწყე, ო. კალა კბილები საიდან? ეგან ჩავერ თუ ეხა ამაში თუ ცალ-ცალკე ვაკეთებთ მაგას. ერთად სკეჩია რა. სკეჩია ეს. ჩვენ ვიკითხოთ. სამივე გავარც პურის რიგში? კბილები საიდან? მეგრელი უკბილო. მომეცი. ემოციური სვანი. პური და შეგიშვე პური დღე ჩემთან კოიკაზე. მომეც. ეხლა მოსყიდის ცემები რა პოინტია ვერ გავიგე. გუშინ და აქ ვდგევარ მე. გუშინ ვიყავი და აქ ვდგევარ. გუშინ წინ მოვედი მე. არ ვიყავ ერთ კვირაში და არ ვიყავი. შენ გადამყიდველი ხო არა ხარ? არა, მე სახლებს ვაქირავე. ეს ვინა ის კაცია თუ აიღებს მას ბიჭო. უთხარი რაღაც. თქვენი რიგია? მე ხმას ვეძე, სვალის ხმას ვეძე. გორჯო, აბა. აბა რახტ ბიჭო. აიცა? გრუხუნებს და მიხედე. რაღაც წინას აპირებს გონი ბიჭო. არა, შენ თუ არ სამითი აქ დგავარ პურის რიგში ბიჭო. რატო? ხო. ჩემზე წინ გახარ. რადგან ხარ ძმაო და შემოტრიალდი აქ. აქეთ არის რიგი. რატომ გადადიხარ ჩემზე წინ, რატო? ეგ არის იქით დასავლეთია, აქეთ არის პურის რიგი ძმაო, მაგიტო სამითი ვერ იყიდე. შენ აჭარელი ხარ თუ ვინახარ ბიჭო, რა ინაზე ლაპარაკობ, შენ? გორი და და ვერ მოვიშო. ეს ჩემზე წინ გახარ და ჩვენ ერთმანეთს თუ არ დაუდეკით, ხო იცი სვანეთი სამეგრელო ერთია და გასაგებია, მარა ფულს გაგატანდა. მე მაგ ორი პური მაქვს. ბავში მელოდება საკში მართლა ბავში მელოდება. ამას წინათ ეგეც არ მითხარი? ეს პირველად ხედავ რას ლავარას. ანაირად მე მგონი ისურის. არ ლაპარაკობს. ის პურის ხობელი არის მეგრელი. ნახავ და გამოვალ. აი ეს ნახეჯო? არ მაინტერესებს. დეტი მან და გამიშვი გამატარე. შენ დინჯის მნიშვნელობა თუ იცი საერთოდ? შეაგერე გზაჭი. ძალიან ცუდი ისინი შეხვდა აჩი. ხო აი ბიჭო აი. მოდი შევცვალოთ. მოდი. შევცვალოთ, თორე რაღაცა ის არის. გორელი რო ვიყო. აი. ანუ מחარად გას პურის რიგში იყოს თემა რა. ხო, מחარად გას პურის რიგში. თავიდან დავიწყოთ თუ როგორ? აუ მე გეტყვი რა ის პერსონაჟები იყვნენ. შემიცოლის დაქალების. ერთმანეთს რო დააყარეს. מחარა მეგრელი ლაპარაკოს. შევინა. და მე აჩიკავ თქვას და მე სამები. შენ იყავი პურის გამყიდველი, რომელიც ელოდება პურის მიღებას. კაი, მიდი. ყავი იქაშენა. ანუ დგავარ. აი, ამით გავამაწოდე, ჰა? მიდი. ანუ ესეთი ამბავია, ესე იგი, მე და შენ დგავართ პურის რიგში და მე ვარ გამყიდველი. ჰა. გიორგი არის გამყიდველი პურის. მეც აქეთ ერთი წუთი. მოიტაბაური პური და წავედი, ჰა.
1 საათი აქ ვდგა დედა ისა გაგატან თუ მაშინ როგორც დაწყეთ ერთმანეთს ამ ხინკლის კუჭების ამბავზე ეგეთი ამბავი არ იყოს რა აქ რა ტრაქს ნუ აგორებ გამოიტანე პური ბიჭო ტრაქს ნუ აგორავებ ხო ახლა ეგეთი ბილდს სიტყვა არ იყავი შენი სერიალში რა მე პური ხარ შეყევ პური გამოიტანე 90-იან წლებში გოლიდან ვარ ჩამოსული მოგი კარგი ტრაქს თუმში დაგმარხავ შენ ნაბარო შენ გამოიტა პური შეყევ აგური პური 3 წელი მომეცი ნაბარო შენა ეს ნახე მე პურები გაიგე მართალს გეუბნება კაცი მე აწოდე ორი პური უნდა მეტი ხო არ უნდა ბიჭო ჩემით გავარკე ჯიგარო შენ რომელი სოფლიდან ნახა ატენელი ხარ ტეზერელი ხარ ტეზერიდან მა ტეზერში ნამყოფი ვარ ხარ ნამყოფი ვის დღეობაზე ჩემი კარგი მერე ვისთანა ძმაო რო და ბიჭო ბოდიში რა ისა ჩაგვივარდა პურის დაიწვა და აღარ იქნება დღეს ჩავარდნილი გამოიტანე რა ჩაგივარდა ეგ გამოიტანე ჩავარდნილები გადავყარეთ უკვე და აღარ არის და დღეს პური აღარ იქნება ბიჭო ბაბა ხო და ის უეცველი ახლობლად მოიცა ბიჭო დაეგველოდე ცოტა ხანი რა 200 იძახი შენა სადა ეს გინდოდა რომ ყოფილიყავ იწა იმდა შეგვაცვლევინ ეს სცენარი რომ ეძახებინა ჩემ თვინაა თიდა კაი მოჭერი გავწდი თუ გინდა ძალიან მოგვიჭერი რა ეგრევე გადავიდე ვერ დაკეტა ხო ვერ დაკეტავ ძმაო ჩემი კარგი თუ დაკეტო ვინ დაგაკეტინებს ბიჭო რა გინდა შენ რამდენი გინდა ვეთყვი მითხარ მოიწე გამოაგორე გვალი რაც თუნდაც ცომი გავა ჩემ ბიძაშვილი ტოჩინოშინია დაურეკავ ახლა და ნახავთ რა ისე შენი ძგიდა ის იყავი ტოჩინოშინი შენი ბიძაშვილია ბიჭო აბა რა იცნო მე მაგასა ბიჭო ხო როგორ არ ვიცნო კაცო საიდან ეს ეგ რა აპრავდენია საძებს ეს ოცემაში არ გონათ ახლა აი ეგ კაია გახარ აი გიყავი აი არა ხო ბიჭო მაგრამ ხო უნდა გაიგრძნო ვინ არის რა არის შეხედო აი გაგეხმურეთ კაცა ისეთ კაცს იცნობს ვის გაგეხმურეთ ბიჭო პურის მეტი რა არის პურს მიაქაკაურება ეს გიცანით ნახე ვის თქვენ გიცანით ბიჭო გიცანით კაც შენს გიცანი ეხა მომის და შენს გიცანი გიყურებთ ხოლმე ძალიან ხშირ მკიდია სად აი მას უყურე ეს რა მაგრა გაიგდა ქვეში სერიალში აუ რა მაგარი თლიანად ხო მოგცე მე ის ალუმინის ნეჟავეიკის ლანგრები რაც არის რაც პურსალაგებ ეგ გამოაგორე ეგ ცოტა ძვირი უნდა გადაკრა თავში არა უნდა ჩავაბარო 3 ლარი გახდა ალუმინი კილო ცოტა ძვირი ღირს არ გვინდა კაროჩი პური არ გვინდა ის ალუმინის ნეჟავეიკი ჟარუნები ალუმინის ჟარუნები გამოაგორე შენ ესე თბილისელი ხარ ჰა აი ბეწენიკა თმები ეგრე წყალი მოდი შენთანაც რო ეგრე იყენო რა თბილისში ამან აიცი რა მაგარი ანეკდოტები იცის მოუყევი აი თუ გამაცინებ ანეკდოტით აი ეს ნერჟავეიკის ის რაღაც აი ტყეში კურდღელი მელა და დათვი მიდიან რა აა მიდიან და მანქანა ჩამოივლი ის გელიზის ჩაუწევს პანჯებს სათვალები უკეთია სამივეს დედა აუწევს და გაიქცევა რა ამათ არ შეგვიწევს და გაიქცევიან სახლებში ნახე ეხლა ნახე როგორ გაგეცინოს გაიქცევს სახლებში ყველა შევარდება სახლებში კარებთან აზის რომ ამ გელი მოდის დედა უნდა და ისმის კაკუნი ოპა ესენი მზად არიან გააღებენ კარებს და გელი არის ვარდისფერ ფორმაში ჩაცმული რა და აუე დამოვიწყდა დავსევდიანდი ჩემი იმენა და აგაგეცინა ხა ეხლა გავაცინო ბიჭო კოჭებში მიდი რა ეხლა რა გამახსოვს შენ გააცინა და მოიგე ჟიურიში ვდარხარ ხო გინდა საგორიალო გათხოვო დაგჭირდება ხომ ვდარხარ კი მე როგორია თულია მან ცილი შეკავება თუ მე პირადად არ მეცინებოდა ვაფშე მე რა ბიჭო რაღაცა ისეთი არის რა სიცაცოდავე არის ხო მე გეტყვია ხალხი რო პენსიონერი გამოდის გახსოვს ვინუშდენი უნდა გაიცინო რა ნინო ჩხეიძე და არა ნუ 100 ლარზე იცინი და მე ყოველ შემთხვევაში ისეთი მონაწილეები შემოხდა რომ არ მეცინებოდა რა დისკომფორტი იყო შენთვის მანჯდომა ესე იგი დისკომფორტი იყო მონაწილეებიდან გამომდინარე რა ანუ არასაკმარისი ბაზა არის იმისთვის რომ შეზღუდვა ხოლმე რაღაცეებზე არ უნდა გაგეცინა თუ შეგეძონები არა თუ კარგი ხუმრობა იყო უნდა გაგეცინა აი ისე თუ გაგეცინა ეხა ისეთი ადამიანები წარმოადგენენ ჩემ წინაშე რომ შეუძლებელი იყო რომ გაგცინებოდა ხო მაგრამ ის ხო ძალიან სასაცილო ადამიანს რო გონია რომ კარგად ხუმრობს და რო ვერ ხუმრობს თქო გეცინა ხო და მე შენც ეხმარები რაღაცა გაუღიმებ რაღაც 50 ლარზე გაიღიმებ რაღაცა 100 ლარზე ჯანდაბას მე უკვე აღარ მაგრამ ვერ ხვდები რომ საკმარისია ხო ხო ვერ ხვდება იმას გონია მე რომ მაგრა გადაობს და უმატებს მე სინამდვილეში
ის კაი ყველამ კარგად იცის ის კაცი რომ გამოვიდა რა ქვია 1000 ლარი რომ მოიგო და ვაფშე რომ ვერ გაიგო რა ილაპარაკა ძალიან სწრაფად რომ ლაპარაკობს ხო არა რაღაცები მაგარი გადაობებიც იყო და არა იუმორისტებიც იყვნენ გამოსულები არა ერთი გაგეცინოს რაღაცები მაგრამ მასიურად ადამიანების ეს რაოდენობა ისეთი მოდის სიდუხჭირის გამო მოდის ხო ფულის გამოდიან ხო რომ აი ხო მე ინკალზე მეცნებოდა ბენდუქიძესთან რო ეცნებოდა თვითონ დღესაც რო უყურებ აი ხავი ოღონდ ვერ ვიგებ რა აი ხო ამ სიტუაციას ასაცილო ჩემი აზრით უნდა შეიქმნას ბაზა მაგისთვის ესენი უნდა კარგი ეს მონაწილეები კარგად დაიტესტონ და მე უნდა გავიდნენ მე ხო მე უნდა თუ აკეთებ შოუზე თუ აკეთებ კასტინგი არ იყო ვაფშე ყველას უშვებდნენ იყო კასტინგი მაგრამ ნუ ბევრი იყო მომთხოვნი აი მომსვლელი ვიღაცას ბრაკავდნენ პრობლემა იყო რა ადამიანების მოყვანა რა ანუ რეალურად არავის არ ნახე ვიღაცებს ეგ თუ სპეციალურად ხდებოდა ეგეთი ხალხი იმიტომ მოყავდათ რომ შოუ დაედგათ რომ აი ეს არა მომსვლელი სურვილები ეგენი იყვნენ რა ხო და ვიღაცებს გონიათ რომ ეგრე არის არ ბრაკავდნენ მართლა კარგი იყო მაგრამ ბოლოს უკვე აი ალბათ კავეშიკები მე მითხა ალეკომ დამირეკა ადრე რაღაც პაროდიები რო დავდე რომ გამოდიო იმაზეო გააცინდა მოიგეში მაინცო რაღაც პატიჟებოდა საერთოდ პაროდიები რო დავდე დამირეკა რომ ხო არ ხარ დაინტერესებული რომ ამ კუთხითო განვითარდე და ამ კუთხით წახვიდე იმორესტორი მე მაშინ იმედში მუშაობდი თან და რუსთავიორზე მეთქი ხა ანუ არა თორე ისე მაინტერესებდა რა ისე უინტერესო არ ყოფილა რომ მე ვასებდა და გააცინდა მოიგეში მაინც გამოდიო და მაგაზე ცოტა იმას ვქენი დავიჭყანე რომ გააცინდა მოიგეში ამინდა მეთქი რაღაცა დიდად აგითხა ეხლაც გადის ხო ბიჭო ხო და ნახე რამდენი ხანი შეიძლება პროექტმა რომ გასტანოს რა და რომელ წელს დაიწყო რომელ წელს დაიწყო ძალიან ადრე დაიწყო ხო და ეხლა ნუ ილევა ეს ხალხი რა ანუ ბიჭო თავიდან რომ დაიწყო არ იყო ცუდი რა ანუ სასაცილო იყო და საყურებლად არ იყო ცუდი ეხლა რაც არის რუსთავიორზე რაც გადის კი მე დიდი ბოდიში რა ვინც აკეთებს მაგას მაგრამ ძალიან ცუდია აი ყველანაირად ძალიან ცუდია. ძალიან ბევრ ადამიანს მან პატივსცემ, მაგრამ ფაქტი რაც არის, ვილაპარაკოთ. არა, სიმართლე ვილაპარაკოთ, ხო მეტი არაფერი. ხო, არა, ეხლა ვთქვათ, რომ კარგია და გადასარევია. ახალი თამაში. გამოიცანე AI-ს გადაკეთებული იუთუბერი. მითითება იყო ფოტოს მიხედვით ზაღლად წარმოდგენა. ყურადღება ეკრანზე. წაგებული აგემოვნებს ზაღლის საკვებს. ბიჭო, შენ ხო არ? მე ვაჯვი შეჭება როგორ იცი? რა ზაღლის საკვებს მაგო? ყავა რო დავლიო უკვე მიმოყოლებდი. გეგეთქვი რა, მაგარი ზაღლის საკვებია. მართლა ეს არის მაგასაც ავჩარდა მე ვთხარ რომ მე არ შეჭამეთქი ყველაზე გემრიელი იმიტომ რომ ყელი ანუ როეუბნები რაღაცას აი წეგა ნებაზრებოდა ეგ მინდა აბსოლუტურად უსაფრთხო არის აჩი ისა ჯანმრთელობის მეტი შოუსთვის ჯამში დაგვიყარო და აი ბიჭო თავი რო ჩავყო ჩვენივე ანუ ჩვენივე ზღრენი რო ჭამოთ მახარა მე მიაფსას ჯერ და მე ჟელეა რა ჟელეა ჟელე არის ანუ ის მაგარი არ არის ზაღლი ჟელე ჟელე თუა ბიჭო პრინციპში რომ მოიწონდა გავიჭხიროთ ხოლმე არაჯობია ვენაში კუნთში რომ გავიკეთე ძალიან ოდნავ გემოს გაგების ნახო მე არ ავჭამ შენ კვლევები აწარმოე ზაღლის საკვების ჭამა რამდენად კარგია მე მაჭამობს ჩამაწერნა ზაღლის საჭმელი შენ ვაფშე გაგდებული ყავ შენ ნაჭამი გახსოვს ანუ რა შეიცავს ეგ რო ვიცოდეთ მაინც არაფერი ორგანულია მართლა ოღონდ ორგანული უბრალოდ აი ზაღლის მოყარული გეტყვის რომ იგი ეს სუფთა იჭმევ ანუ კარგი აჩი მაინც დავსუნო მე როგორ ზაღლი ჯერ გავიგებ ისკანში თუ მომაფსაფეხზე ეს ტერიტორიას ნიშნავს მიდი გავუშვი აი აჩი უნდა გავაკეთო აი ამას წერს აი ნახე წოთანო აი ეს გამოცენა და ეკრანი მე მოიწ წაგებული აგემოვნებს და წაგებული რას აკეთებს ბიჭო აი ხო ვაცემინო ერთმანეთი ან ძნელს ჩავაყოფინო თავი არა ძალიან არის ბიჭო სიცოცხლე ჭამს მე უთხარი მე არ შევჭამეთქი ეს ვინა ჰიტა აუ კაი მახა მე ვიძახით ხოთქი პირველი რა გინდა უნდა გამოიცნოთ არ შეხედო ხო გამოვიცანი ანუ ზაღლის საჭმელს ჭამს არ შემიხედავს მე და წაგებული ჭამს ზაღლის საჭმელს არ ჭამს კაცო არა სამივე ერთად ვამბობ YouTube-ს უყურებ ასე თუ ისე იცი ხო ხალხი აი ნელ-ნელა და YouTuberi უნდა ვთქვათ ან შეიძლება არ იყოს YouTuberi ყველა YouTuberi ასე თუ ისე ყველა ეხა დღესდღეობით ყველა YouTuberi-ა ისედაც აი AI-ს დაგენერებული ვინ არის ეს ამან თქვა ვინც არის რა ხო თუ გინდა ეგ სამივე შეგითვლით იმიტომ რომ ახლა ხო ნუ ჰიტა ეს კაი კაი ეს არის ჰიტა ვაჩუქებ ნამდვილია შემდეგი ყურადღება ვაჩუქებ ეს ვინა ბიჭო პროსტა მაიკა არის იგივე თავები არის ეს ანუ რანაირად უნდა ვიცნოთ ანუ ზმანით უნდა იცნო რა ალბათ
ანუ ფოტო ჩაუგდე AI-ს და უთხრე რომ imagine this person as a dog. შენ იცი ვის არის? ჰა? არა. საერთოდ ნუ YouTube-ზე მაინც იყოს, YouTube ვიდეოდან მაინც იყოს. მე მგონი არა. Background-ების სპეციალურად შევცვალე. აი, ისა სამთვალაზე ვამბობთ? ესეთი ზმანით ყოფილხარ როდის მე? მე? ხო, იმიტომ რაღაცა იმაში მიგამსგავს. ყველა მოვიფიქრე თავში ვინმე და სამთვალზე 3, 2, წავიდა. ლუკა. მე. შოტიკო არ გითქვია შენ? ამან გვიან თქვა ახლა მე რო თქვი, მაგრამ არა. კაი, კალა და מחარ შენ ლუკა, ხო? მე ვარ მე. ყურადღება ეკრანზე. ბლეფი იყო מחარ, ბლეფი. აი, მე მივხვდი პირველი დედას პიცა. ზეთო ბლეფაო. შემდეგი, მაგრამ მე ვიცანი საკუთარი თავი. ესეთი ზმანი გწმია მეთქი, იმიტომ რომ მიგამსგავსე რა. ეს ვინ არის კაცო? კაი, ეს გასაგებია ვინც არის. მაგრა გავს იმას. კაი, მზად ვარ? შოტიკო, მზად ხარ? ვინმე სიტყვი შოტიკო? არ ვიცი ვინ არის. კაი, 3, 2, წავიდა. ქორო. შოტიკო, შენ თქვი? არა, არ მithქო. კაი, მაშინ ეს ქულები უეჭველი ქოროა. ვახჩი. სად გააქვს? შემდეგი. სამამდე დაითვალე. კალა მზად ხარ? ხო, კაი. 3 მოიც შოტიკო. შოტიკო 3, 2, წავიდა. პარუნა. ტატო. შენ ვიტყვი מחარ? პარუნა ვთქვი მე და. מחარ. ტატო. ან ტატო არის. ყურადღება ხო ეკრანზე? არა, არ იცვლებ. სიმსივე ხო არ არის? პარუნა. შემდეგი. მზად ვარ? ნუ ბებერია კაცი. დავაი, შოტიკო. რა ბებერია აქ ისნება იყო? 3, 2, წავიდა. ტატო ხო. სპაშეს მე ვიცანი მაიკაზე. შემდეგი. ეს იუთუბერია? კი. რასად როდისი? ვინ? აი ხა ვის დაგირეკა რა. წამყვანი მაფია. სათვალიანია ეს. ოზი მგონია მე. ხო, მეც ეგ გონია, მაგრამ. არც რა ოზი მგონია მაგრამ. ყურადღება 3, 2, წავიდა. ოზი. მაფიის წამყვანი. ოზი. გორგილაძეა. გორგილო რო იუთუბერია, სუდამავიწყა. იმდენად უნიშნელო. კაი, შემდეგი. აუ, ეს ვინ არის? ბიჭო, ხელები შეცვლილია კაცი. დაკუნთულია რაღაც. თუ ეგეთი ასიმეტრიულია. ბიჭო, იმენა ზაღლის თავისფერი ხელი არის. კაი, არ ვიცი. ზაღლის იმას ამსგავსებს, სახეს ამსგავსებს? იუთუბერია? 3, 2 თქვით. არ ვიცი. სენსუსა. რაბანა. არა მაქვს ვერსია. საბა ყოფილა. ეგ არის. საბა საპანაძე. შოტიკომ წააგო, ხო? დავაი გამოვიხდი ზაღლის საჭმელები. აი, ბიჭო, გააჯმეინე. მიდი მოიცა. დავისავ ბოლომდე, ჩვენ არ ვჭამდით და არც სტუმარი არ შეჭ. შაბათკირავს ჭამხო. მოგრეთ წავაგე. წავედი ხო ბოლო. წავაგე და ეს ზაღლის საჭმელი უნდა გავსინჯო რა. დენი ტრეხუარის მსახიობი, რომელსაც ერთი კოზი რო გავსინჯო, ჩამეთვლება? დენი ტრეხუარის მსახიობი, რომელსაც ეკუთვნის არაოფიციალური მსოფლიო რეკორდი. ის ყველაზე ბევრჯერ მოკვდა ფილმებში და სერიალებში დასახე ეს რიცხვი შორს ვინც იქნება მსხვერპლია დანარჩენი რეჟისორები. არა, ცუდი არ არის. არ არის შეჩემან. იმის რა ქვია ეგრეთ წოდებული ტუშონკის ძალიან ცუდი არის ეს საჭმელი. ეს ძვირიღი და მაგრამ ეს ზანგზელთ დენი ტრეხო. ვიცი რა არის, აი რო იცი რომ ზაღლის საჭმელია, არ მიგდის რა. ეხლა ეს რო გეთქვა რომ აი იჭმევა. ნელა ბოლოსკე უნდა გავიდეთ მეგობრებო. იმიტომ რომ მაფიის შეწერაა და ცუდად არ გავსინჯო? ესე გავაკეთებ თუ გინდა. უარესიც გიჭამია. უკეთესებსაც დიდი ბოდიშს მოხდით. მაფიაზე უნდა წავიდეთ. და რენდომ თემები ძალიან კარგი რა იქნება, იმიტომ რომ უარესი ხმები ექნება აშიკოს დღეს. ნახავ, კარგები თუ არის. სტუმართან დიდი ბოდიში. აი ამაზე ვილაპარაკეთ. აი ნახე რა, როგორ წინ ვართ. შეკითხვა შოტიკოს, მახარ რამდენად დასამახსოვრებელი პიროვნება იყო გადაღებისასო და შოტიკომ მოყვა, რავი, ამაზე დასამახსოვრებელი. ურთიერთობა ეგ არის. არავინ ყოფილა ხო პრაქტიკულად. იმის მერე მე ფაქტიურად დღეს შევხვდი მახარას რა, მართლა არ მინახავს იმის მერე და შეცვლილა.
მე მეგონა ეხა ამბობდი რომ იმის მერე ესეთი კომფორტული პარტნიორი არ მყოლია ეკრანზე რაღაც ეგეთი. არა, მაგის მერე მე ვიყავი და. ალბათ იცი რა არის, ალბათ გამოცდილება რო აქვს ამ ადამიანს იცის ეგ ბევრ რამეს ნიშნავს და მე ვეუბნები კაცო ცუდი მსახიობი ხარ მეთქი რა. არის. და არ მიჯერებს. ცუდი მსახიობი? ხო, არა პროფესიონალი. და იმ დღეს და მაღაზია რა ასკო გეგონება დევი წრეხიტო ყოფილიყო გამომიყრევდა მართლა აი მეო რა ბიჭო მე მსახიობი არ ვარ კაი მაგრამ შემიძლია გარდასახვა კარგი ძმაც არ ახარ კალა არის ისა კომფორტი ჩემი აზრით რა კომფორტული მსახიობია და კარგი თაყვანისმცემელიც არ ახარ გაირკვა მანუ მურგულიას კომენტარის მერე ნიჭიერი მსახიობი ხარ ჩემო ძმაო მე აი ესეთ შეფასებას გავუკეთებ და კალა კარგი ძმაკაციც არ ვარ ალბათ და არც კარგი თანაწამყვანი და რა. ჩემს კი არის ისა. იმას საქმე რო იჭმევა, სატაცური. ეგ რომ მოაგროვო ძვირიღის 50 ლარი 100 გრამი. ეგ რომ მიართვა შეჩემა. თან ის არის ჭამელი გოგო არის უეჭველი გამოკართმე. და სატაცური მაგრა გაუსწორდება. ასოციაციების თამაში გავიდა რა. რა ხდება ხოლმე? ჰა? რას უშვები? სატაცური. ის იმან ტერიტორიები იცი სატაცურისაც ნუ ასწავლიო რომ ეხა დავრგავ იქ ჩემთან ეზოში რაღაცა გაიზრდება და იაფად გამოვა. ვარსდათ ეს გამოვა ძმაო. შენ გეწოდინება. ჩვენი მედის დედაც ვარსდათ ეს ვარსთესავდა. აუ ეგ უნდა როგორ უნდა დავისწავლო რა. აბაბაბაბაბაბ. იმას გააჯმეინე თუ რამდენი კომენტარი იყო პიანინოს. გააჯმეინე მეგობრებო, გააჯმეინე. აი ესე თქვათ რომ ფიდბექს ვითვალისწინებთ მაყურებლის ჩვენ რა. ეს გადართე ჩანს არ არ დალეწო შეჩემა რა. ეს ბიჭო, ჩა. რატო ურტყამ შეჩემა? ვიღაცა მისის დაწერა. არა. ვიღაცა მე მუსიკოსი ვარ და ეგრევე ვყობთ ინსტრუმენტო ძალიან ცუდიაო და გული მტკივაო. აი შოთიკოსთან აქვს აჩიკოს კითხვა. ბევრი პერსონაჟი ყავს შექმნილი და რომელი იყო ყველა საინტერესო შენთვისო? ბაქარა. აი გიყურებს. ბაქარა შექმნილი ანუ შენ რა პერსონაჟებს გაგისახიერებია? მე გულა ჩავიცვა ფეხსაცმელი მომეცი ხა. რომელია საინტერესო ყველა? მოიცა გამოვიცვლ, მაგრამ და ესენი ჩავდებდი ესენი წაიღე რა მომე რა. მოდიში რა. მოიტა რა. მიდი ისო. ბიჭო ესენი დაგჭა კალა წინაზე. ფეხე მე მაგის დედაში. ანუ როგორი აი სტუმარს შეკითხვა დაუსვით და מחარა ფეხზე იცვლის პასუხის დროს, აი გენიალური. აი ეს არის YouTube. აქ გინდოდა გათმოსვლა დაწმუნებული ხარ? ნუ ჩვეულებრივი ამბავია რა. იქნებ ტელევიზიაში ჯობდეს შეთიკო დაბრუნება. ბიჭო, იმიტომ არის საინტერესო, იმიტომ უყურებს მე ხალხი ისმის. აი ხა ჩვენ და მართლა ტელევიზიას დავემსგავსებით და აი ფეხზე რო ანუ რაღაც უსწორდება აკეთებს კაცი. ბიჭო, გავიგე, იცი რა არის? ფორმატია ხო ამ კაცი. მეც რო ხა ჩემი რაც მისწორდება და აქეთ ცალკე გადაცემა კომენტარებს დაწერთ ნასკები თუ უხდება. ეს არ ამგონია ხალხს მოწონდეს ხა რომ მე ვლაპარაკობ და მაზის ლაპარაკის დროს. აი აქ რაც უფრო ეგეთ აბსურდულ რაღაცებს გააკეთებ ეგ უფრო შენებიც რომ მომერგო სწავი ხო? ეხა რა მაგრა კიდიათ მაყურებელს მე რომელი პერსონაჟი შენი ფეხსაც რომ გავიშვი მე ვასება ჩემი შექმნილი ეს უფრო ინტერესებს მაგრამ მაინც გავცე მაგ კითხვას პასუხს მის ირა ჩაიცვია შინაბუზა დღეს ერთად მივიდეთ ტყუპები მაცადე რა ორი წამი დავაცადოთ რა სტუმარს მეგობრებო რო იცო მაგრამ მომერგო ხოდი შიდა კალმით იზიცვა რო იცოდეთ მეგობრებო თქვენი გაგიჟებული არის ესა რო წერთ რაღაცა კომენტარი ვითომ კომენტარებს არ ითვალისწინებს და კიდიან რო ხედავს იქ რომ მახარა რა ესე რო აკეთებს რაღაცა მე აკეთებს აბა დააჯვეს დაკურაზე წინა გადაცემაში აღარ უკრავს რადგან ეს იქცევ ესე კი ეს არის ხალხის მიერ გაგიჟებული და მაგით უაკეთებს ამას ხო ეგრეა აჩი ეგრე არ არის მოწონთ აჩიკო აი ეს მოწონთ და იმერ იტყვის კიდე აბა დაუწერთ აჩიკოს ნუეუნები ეგეთ რაღაცებს თუ კიდე თქვას აა მაგ აზრი არა მაგას ტყუილად დაწერთ აჩიკო იმდენ ამაზრზენია ერთ სტუმარს დავაცადო და უნდა დავამთავროთ გადაცემა. ბიჭო, არ მგონია მე შოთი არ მგონია რომ არ იყოს საინტერესო ეგეც რა შენ ბევრი მაყურებელი ყავს, ბევრი ადამიანი გიცნობს. ანუ რაღაცა შენი განვლილი გზიდან ვიღაცამ შეიძლება ეს გადაცემა ყოფილა ძალიან აყლიოზიც, ყოფილა ძალიან დალაგებული. ნონა გაფრინდაშვილი ყავდა. ნონა გაფრინდაშვილი ყავდა ის არიც მევდა მაგდროს ფეხზე რა. ხო და რაღაცა სინთეზი არის, ცოტა იქნება საინტერესო ლაპარაკიც გამოვიდეს და ცოტა აყლიოზიც და სამწუხაროდ აყლიოზი უფრო სამწუხაროდ არა, ანუ აყლიოზი უფრო ჭარბობს ხოლმე, იმიტომ რომ
თავზე მახარ ნასკებით ხო გამოიწვია. ჩემი აზრით იმიტომაც აქვს ამ გადაცემას რეიტინგი. კი ბატონო. მაგრამ მე აი რამდენჯერ მივსულა რაღაცა გადაცემაში სტუმრად და რამდენჯერ არავის არ უნახავს ინტერვიუ მიმიცია და ყველა სვამს როგორ დაიწყო თქვენი შეხვედრა პირველი როლი. ხო და არ არის საინტერესო. არ არის აი კალატოზი დღეს აი ყელშია წვეთში და რომ აი იქ როგორ მოხვდით ჩემი ცოლის დაქალებში და აი ჟოტიკო ნახე წინა გადაცემაში იკო ყავდა ვახტანგიშვილი და კი ნახე გაი გადაცემა მახარას შოუ მახარა მდენად წაიღო შოუ თავისკენ რომ სტუმარიც ალაპარაკეთო და ესე იგი მაყურებელს აინტერესებს სტუმარიც ხანდახან რომ რაღაცას ხარა სტუმარსაც თავისი ადგილი აქვს კაცო და კომპოსტოს გადაცემაში და ხერო ილაპარაკოთ და აი მე ისე მოვიქცევი როგორც შენ და თუ მოგეწონება რა შოტიკოს ველაპარაკო და მე ისე მოვიქცევი როგორც შენ თუ მოგეწონება პროსტო მეთქი ისე რომ და რა რის განარი მით გაგძ არა მაინტერესებს ასე აიგრე ვიქცევი ბიჭო კონცენტრაციას ესა მოგებული გა შენ პონჩი უნდა კაცია ბიჭო აი მე ეგრე ვიქცევი ვილაპარაკე ფაკიდა არა ისაუბრეთ აი დაინახავი ახლა ისაუბრეთ ეს არიან ადამიანები რომლებიც ხა ის არის რა აი საო არა ისაუბრეთ ეხლა რაღაც შეშაშებოდა ნაჯახი დაჩეხი რაღაცა გადაჭერი რაღაც მე არ მიყურთ ინდი შეთება ისაუბრე აუ მე ყავა ფოტიშიც ბიჭო აი ეს რა არის კონცენტრაციას ვერ ვახდენ შენ პროფესიონალი ხარ რა ყალე ეგრე ვაკეთე ბიჭო რორი აი ხო ხვდები სად მიწეს ცხოვრება და აი უთულესი არის გააკეთა შენი ხუთიანზე რავი აი ანუ მოახერხეთ საუბარი ახ მე არ გიშლიდით მაინც ვარ მოახერხეთ თუ არა საუბარი ვერა სანამ ვერა ხო და რთულია რა თორე მე შემიძლია ბიჭო მე შემიძლია ანუ მეგობრებო აი ეგ ცალკე აუგეთ რაღაცები ვაკეთო დედას პიცა ვარ მართლა მაგრამ არ ვაკეთებ იმიტომ რომ შინაგანი კულტურა სხვა რაღაცას კარნახობს სტუმარს უნდა მოусმინო მე ძალიან მომერიდა ახ გადაცემის დაწყებაში რაღაცები რო გითხარ და შენზე რომ ინფორმაცია არასწორად ვიცოდი ეს მე წარმომაჩენს ძალიან სუდად არა ყალე რო ახ ტელევიზიაში ხარ გეკითხები აღარ ხარ 5 წელია ხა არ მოსულა რა რაღაცა ელემენტარული შენი სერიალი მაინც ხო შეიძლება მე ნახა გუშინ რომ მე მიტყდება ეგეთი რაღაცები რა კონსულაციებს ხომ ხა მარა სერიალს ნახო მარა აი ჩემ არხზე რომ დაიდება სერიალი ის მინდა რომ ნახო და ის შენი არხი და სტუმრადაც მოვალ შოთიქსი არის ესეთი სტუმრადაც მოვალ დიეტაზე აღარ ვარ პირდები აი აფიქსირებ რომ დიეტაზე აღარ ხარ შენც მივიდეთ ვაფშე ერთად არ გინდა რავი ვიდი ჰა ჭამასმა კი ჩემს დამაჯობს ეხლა ჭამასმა იქ კომედიაშია მე გეუბნები ჩემ არხზე შენ არხზე რასაც მეტყვი მოვდივარ შოთიქს ესეთი არხია ჩემ YouTube-ზე არის ეგეთი რაღაცა რა გადაპატიჟების როგორც სამეზობლოს თემაა რომ მე დავპატიჟე ისიც დამპატიჟებს და მოვალ ორ კვირაში კი ბატონო მოსულ შოთიკოს ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის ბოდიში რომ დავაგვიანე პირველ რიგში მე აჩი გენაცვალე აჩი შოთიკოს მადლობა და მე აი ეს არა ბოდის მე ვიხდი ყალს გამოკავა არ მინდა ბოდის შენ უკეთ მოიხდი მინდა მაპატიე რომ დაიგვიანა და დაიძინა კარგი ადამიანი ხარ მე მეგონა რომ შენ იქნებოდი ცუდი ადამიანი თუმცა ხა არ გამართლა ჩემი ვარაუდები კონკრეტულ ამ გადაცემაში ბევრად ცუდად წარმოჩნდა გიორგი კალატოზი იმიტომ რომ ადამიანზე არანაირი ინფორმაცია სტუმარი მოდის ხო შეიძლება დაგუგლო შენა ძილსა და დავიდარაბასა ხო მაგრამ რას ვიზავთ არა უშენ გიკალო მადლობა ჩემ პაროდე ჩააქსო ბოლო წამნახევარი იყო და ეს იყო ჩემ პაროდე რო იცოდე და დიდი ბოდიში შეყარვის დღეს კუსკა გისვებ წარმატებებს შენ არხზე ხალხი გამოიწეს ალბათ აჩიკო ჩასვავს აქ თუ არ იპროჭა ჩასო ამოანათებს გადავედით და პოდკასტიდან იასნია სიტყვები მე გემშვიდობებით და გენაცვალეთ ბიჭებო მადლობა რომ ჩვენთან იყავ დიდი მადლობა თქვენ რომ დამიძახეთ დიდი მადლობა რომ
დამხვდით ესე და წარმატებებს მინდა გაიხარე. ესა უნდა დავშევ, ისე ვერ ამოვიღებ. კაი, წავედით მაფიაზე. მაფიაზე უნდა